გავრცელდა ჭორი, რომ სებასტიან სტენი, მსახიობი, რომელიც თამაშობდა Winter Soldier-ს მარველის კინოსამყაროში, უკვე ითამაშებს ბეტმენის მეორე ფილმში, მეტ რივსის ბეტმენის სიკველში და ითამაშებს დიდი ალბათობით Two-Face, ანუ Harvey Dent-ს, District Attorney Harvey Dent, როგორც ამბობენ კომიქსში კი არა, ანუ პერსონაჟს ჰქვია ეგრე და პროფესია ამის და მაგიტო ამბობენ, მეტი სხვა მიზეზი მანდ არ არის და არც James Gunn-ს, არც თვითონ მსახიობებს, არც DC-ს რომელიმე ოფიციალურ წარმომადგენელს არ უთქვამს არაფერი. არის მხოლოდ ანონიმური წყაროები და არის ერთი სებასტიან სტენის სტილისტმა დადო ფოტო თვითონ სებასტიან სტენის როგორც Two-Face-ის რა, ანუ კოსპლეის რაღაც გრაფიკულად აწყობილი ფოტო დადო რა, ეს დაპოსტა Instagram-ზე. რაც რეალურად იმას ნიშნავს, რომ დიდი ალბათობით სებასტიან სტენი მართლა ითამაშებს ამ ფილმში. ან ყოველ შემთხვევაში საუბრები მიდის რა, რომ ითამაშოს ამ ფილმში, მოლაპარაკება. მაინც ამდენს ანუ იწერებიან, რომ confirmed დადასტურებულია უეჭველი 100% და ანუ რეალურად დადასტურებული არ არის. ანუ დადასტურებული ნიშნავს იმას, რომ ოფიციალური წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეგრეა.